ავსტრიელი კინორეჟისორი რიჰარდ ფორშტინგერი, რომელიც რამდენიმე წლის წინ დაინტერესდა საქართველოსი, მან გადაიღო ფილმი „თუშეძე“ და ახლა გადაიღო დოკუმენტური ფილმი, რომელსაც დაარქვა „საქართველო“, რომლის ჩვენება, პრეზენტაცია დღეს სასტუმრო ბილტმორის კინოდარბაზში გაიმართება, თუმცა მანამდე ჩვენი სტუმარია თავად ბატონი რიჰარდი, დილამშვიდობისა. ის გადასარიალოდ ხლობს ინგლისურს, მაგრამ გამომდინარე საკუთარი ქვეყნის ზენის პატივისცემისა, თქვა რომ იქაურებს გერმანულად და ვლადიმერ დაგეხმარებათ საგნოში. დილამშვიდობისა, ბატონო რიჰარდ, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხარ და ჩვენს ეთერში მოხდება პირველად ოფიციალურად ამ ფილმზე საუბარი და პირველივე კითხვა მინდა თავსვა, სანამ ფილმზე გადავართ, როდის დაინტერესდით საქართველოში, როდის იმოგზაურეთ პირველად და რამ დაგაინტერესთ ამ ქვეყანაში? Guten Tag, Herr Reinhardt. Vielen Dank, dass Sie unser Gast sind. Und bevor wir über den Film sprechen, möchte ich erste Frage stellen. Wann waren Sie das erste Mal in Georgien und wofür haben Sie sich interessiert? Warum haben Sie den Film gemacht? Das erste Mal, dass ich in Georgien gewesen bin, das war im Jahre 2015. Und zwar hat ein Freund von mir mich ständig dazu, ich würde sagen, fast genötigt, endlich einmal nach Georgien zu fahren. Weil Georgien ist ein Land, das musst du gesehen haben, einmal zumindest in deinem Leben. პირველად საქართველოში ვიყავი 2015 წელს, როდესაც ჩემმა მეგობარმა დამპატიჟა და ჩამომიყვანა და აღმოაჩინა, რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელიც ადამიანმა აუცილებლად უნდა ნახოს მინიმუმ ერთხელ თავის ცხოვრებაში. საოცარი ქვეყანა. Und so kam es, dass ich im Jahre 2015 mit meinem Sohn ein sehr verstecktes Gebiet aufgesucht habe. Und zwar hinter den Bergen. Ich würde sagen, es ist fast ein Märchen. Ich spreche über Tuschetien. Und in diesem Gebiet, in diesem Hochtal des Alasani-Flusses, habe ich die Bewohner des Tales kennenlernen dürfen und auch ein bisschen an ihrem Leben teilhaben dürfen. და 2015 წელს მე კვლავ მეორედ ჩამოვედი უკვე ჩემს ვაჟთან ერთად საქართველოში და დაინტერესებული ვიყავი მენახა ისეთი მხარე, როგორიც არის თუშეთი, რომელიც მთებშია დაფარული და შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ერთ-ერთ ზღაპარზე ვსაუბრო. და იქ, სწორედ ალაზნის ხეობაში, მომეცა უფლება გამეცნო თუშეთის მაცხოვრებლები, მათი ცხოვრების წესი და ამ ყველაფრით ძალიან ძალიან მოხიბლული დარჩი. Und weil es mir so gefallen hat und vor allen Dingen ich gespürt habe, welch eine Authentizität noch hinter dieser Lebensweise steckt, auch wenn es nur Bewohner sind, die den Sommer über da oben verbringen, so habe ich mich dazu entschlossen, noch ein weiteres Projekt in Georgien in Angriff zu nehmen, neben dem damaligen mit dem Namen Heimat auf Zeit. Da, Rodisatz. თუშეთში ვიყავი და რადგან ეს მხარე ძალიან საოცრად მომეწონა და რადგან უფლება მომეცა ეს ხალხი გამეცნო, მისი ცხოვრების წესი მენახა, იმ დროს ძალიან ძალიან შემიყვარდა ეს ქვეყანა, ეს მხარე და გადავწყვიტე, რომ მაშინ უკვე ერთ-ერთი ფილმი გადამეღო, ჩემი პირველი ფილმი, რომელსაც ჰქვია „დროებითი სამშობლო“, რადგან მას თუშები, მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ წლის ნახევარს ატარებენ იქ და სრულიად იქ არ ცხოვრობენ, ამ ყველაფრის მიუხედავად საოცრად ცოცხალი და ყველაფერი იქ ძალიან კარგი იყო, რაც მსურდა ჩემს ფილში დამეფიქსირებინა. და უშუალოდ გადავიდეთ დღევანდელ მოვლენაზე. დღევანდელ მოვლენაზე, საქართველო, ასე ქვია ფილმს, რომლის პრემიერაც დღეს გაიმართება და ვიდრე უშუალოდ რეჟისორს დაუსვამდე კითხვას, კახა, მინდა კითხო, შენ ხარ ამ ფილმში მთხრობელი, ხო? ხო, მთხრობელი. საინტერესო, როგორი იყო შენთვის ბატონ რიჰარდთან მუშაობა? ძალიან სასიამოვნო. რამდენად საინტერესო იყო, რამდენად სხვანაირი საქართველო დაინახე? მე რამაც გამაკვირა ამ ადამიანში, რამდენიმე წელია საკავშირებს ქვეყანასთან და ისე აქვს შესწავლილი ისტორია, კულტურა, ისეთი კადრები აქვს ფილმში, რომ უყურებდი, მეგონა რომ რაღაც სხვა ქვეყანას უყურებდი და ამან რა თქმა უნდა განსაკუთრებული პატივისცემა გამოიწვია, მაგრამ ჩემზე რო არ ვისაუბროთ, ბატონ რიჰარდს კითხავ, მე ეს ყველაფერი ვიცი, მაგრამ მაყურებელს წარუდგინოთ, ამ ფილმიდან რას ნახავს მაყურებელი, რას გაიგებს, როგორც საქართველოს ცხოვრები, ასევე ავსტრიაში, რუსეთში ცხოვრები ადამიანი და რა უნდა და ამ ფილმით ეჩვენებინა რეჟისორს. როგორი საქართველო გველოდება დღეს? Ja, Reinhardt, jetzt direkt zum Thema, was wir heute sehen. Heute wird ihr Film in Hotel heute gezeigt, Bildmoor. Und erzählen bitte uns, was wird heute unsere Zuschauer sehen? Worum geht das Film? Der Film, ich bin grundsätzlich ein sehr geschichtsinteressierter Mensch.
Und weil Geschichte für mich so wichtig ist, habe ich mir gedacht, ich möchte einmal einen Film über ein Land machen, in dem man die Entwicklung des Landes vom Anbeginn oder von der Frühzeit an erkennen kann. Und Georgien bietet eine enorm gute Plattform dafür. Mhm. Es ist der Platz der Geschichte. Wenn ich an die Antike denke, wenn ich die Anwesenheit der griechischen Außenhandelsposten mit einbeziehe, wenn ich die Geschichten von Medea mit einbeziehe, wenn ich die Argonautensage mit einbeziehe, dann denke ich an Georgien. Und wissen Sie was? Die meisten Österreicher oder sagen wir Mitteleuropäer, die kennen alle die Mythen, die griechischen Mythologie. Aber ich bin mir nicht sicher, wie viele wissen, dass das Land Kolchis hier in Georgien liegt. Первых шевит говорим историю, мы зогада ძალიან დაინტერესებული ვარ და როდესაც საქართველოს ნახე აღმოჩენ რომ დუდიდესი ისტორიის მქონე ქვეყანა და ამ ფილმში ისტორიული კუთხით გადავიღე მთლიანად საქართველოს, როდესაც შეიძლება ერთ ფილმში აჩვენო ანტიკები, ძველი ბერძნები, ძველი კულტურა და ამავე დროს ევროპაში მაგალითად ჩვენთან ავსტრიაში და ასევე ზოგადად ევროპაში ხალხმა იცის ეს მითები რომლებიც არის მაგალითად ძველ ბერძნებთან დაკავშირებული ძველ ხალხთან მაგრამ ძალიან ცოტამ თუ იცის რომ მაგალითად კოლხეთი ზუსტად საქართველოსში მდებარეობს და ეს ის ქვეყანა რომელზედაც საუბრობენ ხშირად და ეს ყველაფერი მიდოდა მეჩვენებინა ანუ ფილმი ვისთვის არის განკუთვნილი მაინტერესებს უცხოელებისთვის ემიგრანტი ქართველებისთვის გარდა ჩვენი თუ ხო არა აი უშუალოდ მიზან მიმართულად არის მაგალითად უნდოდა რომ საქართველოს გაეცნო ავსტრიელებისთვის und warum haben sie nicht konnte ramesetia ja da und warum haben sie den film genau oder für wen haben sie den film gemacht über die emigranten die zum beispiel in europa leben georgien oder selbst europäische zuschauer oder für georgien genau also diese frage ja. habe ich mir nie gestellt es ist meine herzensangelegenheit einen film über georgien zu machen und da frage ich mich nicht für wen mache ich den film ich mache ihn weil es mir ein bedürfnis ist ზოგადად გავსი კითხვა საკუთარი თავისთვის არასოდეს დამისვამს, რადგან პირველ რიგში ძალიან მიყვარს ეს, რასაც ვაკეთებ და ეს კონკრეტული სფეროს ხალხისთვის არ გამიკეთებია. უბრალოდ ძალიან მიყვარს საქართველო, ძალიან უწევს ეს საქმე და გავაკეთე. კი ბატონო. და ძალიან ამბოზი კადრებია. კი, კიდევ ერთ ხელმია ფილმს დაუბრუნდეთ საქართველოს, სანამ სხვა თემებზე, სხვა ფილმზე გადავალთ. რა რეჟისორი ხელოვანი როცა რაღაც აკეთებს და აი ამ შემთხვევაში რეჟისორი რაღაცა მოეწონებ, რაღაცა ანდომებს, ხო ისე არ ხდება და ეს იცის ყველა მისაც შეხება აქვს. მისთვის რა იყო ის ძირითადი, რამაც მოანდომა რომ ფილმი ეჩვენებინა, გადაიღო ეს კადრები და აქ მე მაყურებელს ვეტყვი რომ საუბარი არგონავტებზე, საუბარი ეკლესიის დაარსებაზე, ავტოკეფალიაზე, კულტურაზე, სიმღერაზე, ღვინის მოყვანაზე, ჩაი და ასე შემდეგ. ანუ აი რა იყო ის ძირითადი მომენტები, რამაც მოანდომა რომ აი ფილმი შეექმნა საქართველოს. Normalerweise wenn jemand zum Beispiel einen Film macht, ihm sollte etwas interessieren, zum Beispiel ist das Natur oder Kultur oder Geschichte. Und in ihrem Film kann man gleichzeitig sehen, etwas zum Beispiel Gründung der Kirche, Weinkultur, Teekultur, auch Antiken. Und was hat genau ihn zum Beispiel interessiert? Was hat Ihnen am besten gefallen? Warum haben Sie den Film genommen? Und ja, was sieht der Zuschauer? Für mich persönlich ist es die Verbindung zwischen der Geschichte und der Gegenwart und immer wieder die Wechselbeziehung zueinander. Mhm. Sie werden im Film immer wieder Stellen finden, die auf die Geschichte zurückgreifen, aber auch gleichzeitig die Positionierung in der Gegenwart erkennen können. ჩემთვის ფილმში ძალიან მნიშვნელოვანია და მაყურებელი ნახავს რომ ფილმში ზოგადად ერთმანეთს ხშირად ენაცვლება წარსული და თანამედროვეობა. ერთდროულად მაყურებელი ხედავს თუ რა ხდებოდა წარსულში, როგორი იყო ცხოვრება მაშინ და ამავე დროს ახლა აწმყოში თუ რას ხედავთ, რას ხდებით ყოველდღიურ ცხოვრებაში. კი ბატონო, და მინდა აუცილებლად ასე ვკითხო, ძალიან ესეთი მე ვსვეუბნები ხოლმე ბატონო, ხართ რომ აშკარად ვიღაც ყავდა ქართველი, მე ძგიბდა ემოციური კავშირი აქვს. აი, მე ვარ მომწერ რომ სვეტიცხოვლში იტირება, რაღაც ხალხულ სიმღერაზე ემოციები ემართება. მოკლედ რა მოწონს ჩვენს ქვეყანაში ყველაზე ძალიან, იმიტომ რომ თვეები არ გავარო ვარ ჩემოვიდე და ძალიან უყვარს მოინათლა ანტონი და ერიკო ანტონ მარტყოფილი სახელწოდება. ხარდა რა მოწონს ძალიან ამ ქვეყანაში, რაც ესე აკავშირებს საქართველოსთან.
Kaha hat es mehrmals gesehen, dass sie Georgien wirklich sehr, sehr gut fühlen. Sie haben sogar auch in Setizhoveli manchmal geweint. Sie sind sehr oft in Georgien. Sie haben sich auch als orthodox taufen lassen. Und was hat Ihnen am besten in Georgien gefallen? Was lieben Sie hier? Das kann man mit einem Satz nicht abtun. Es gibt sehr viele Punkte, die Georgien für mich auszeichnen. Es ist ein kleines Land. Es ist ein Land voller Diversität in der Landschaftsform. Sie haben hier das Hochgebirge, die beiden Kaukasusstränge. Sie haben das Tiefland. Sie haben den Wein, sie haben das Meer. Eigentlich ist hier auf engstem Raum alles zu finden und eine irrsinnig große Geschichte. Მაკითხვაზე ერთი წინადადებით პასუხისგაცემა რა თქმა უნდა შეუძლებელია. Თქვენ ხართ ძალიან პატარა ქვეყანა, რომელსაც ერთდროულად აქვს უდიდესი მთები და დაბლობი, აქვს ღვინის კულტურა, აქვს ზღვა, აქვს ძალიან ბევრი სხვადასხვა მოცემულობა და რაც ყველაზე მთავარია, უდიდესი ძალიან ღრმა კულტურა და ისტორია. Das ist ein sehr guter Das ist ein bisschen mehr als ein bisschen. Und jetzt zum Thema Almsee. Sie tragen jetzt Ihre nationale Tracht und das ist nicht zufällig. Sie sind hier nicht nur wegen einem Projekt, sondern auch wegen eines anderen Projekt Almtal. Sie haben den Film schon über Ihre Heimat gemacht, aufgenommen und den Film wird unser Zuschauer morgen Abend sehen. Erzählen bitte Sie, was unser Zuschauer in diesem Film sieht. In diesem Film geht es um einen der ja, vielleicht schönsten Flecken, mit schönsten Flecken Österreichs. Es ist auch ein verstecktes Tal, würde ich sagen, das nur einen einzigen Zugang hat. Also man muss hineinfahren und wieder denselben Weg zurücknehmen. Und da leben Menschen. Und diese Menschen, die da leben, die sind sehr naturverbunden. Die haben alle einen engen Bezug zu ihrer Heimat. Sie sind auch traditionell, so wie Georgien auch. Und das ist etwas, was mir persönlich eben gefällt. Und deswegen habe ich diesen Film gemacht. Nicht zuletzt auch in einer Zeit, wo ich nirgendwo sonst hinfahren durfte, weil es die Zeit der Pandemie war, 2020. Also man hat nur die Möglichkeit, in seinem engsten Umfeld sich zu bewegen. Es ist Pilmi, mir pikrob Austria sehr tät quälen sehr lamas im Charese. Romelitz, ich habe gerade zackert, weil war ich zahlen patarum. Tiani, chaket ilim tepsi. Da ich mal zchore beli, halchi aris zahlen, da kaufe ich rebul. Da ist Bune bestand, da Traditionen. Amit mir auch da war gerade zwei Erdhobas. Kartuelle Pseda Austria lebschor ist ja sehr tät guaus. Da am Pilmi. Zustand Maschine, das hat die Pandemie dann kaum um den Reschogan Gas zu laubrau und Physik oder Darschemetz, da auch Interesse, da gab es wieder Chems Pharese. Es Pilmis hat das Pune über Hachis Tradition, wie er da ist, am Chem. Romulis Premier hat Hals schon gegeben, schon in der Robert Kachamt Kost, Saramus, Ramet, Zeta, Ormus, da Hut zu sein. Wieder sauber, da was Rolle, da der Dagem Stube, wo das Ubrau und Minda Baton Reihard, Skadas Zet, Rigiti Kartolis, Madloba, Chemgan, Rom, Asset, die Bad ist, Chems Chems Kulturas. Da ist da Interesse. Sie bedankt sich bei Ihnen sehr als eine Georgierin, dass Sie unglaublich sehr große Ehre haben, dass Sie unsere Heimat so sehr lieben und unsere Kultur so gut schätzen. Die Danke. Ehre ist auf meiner Seite. Dankeschön. Und eine letzte Frage, haben über zukünftige Pläne, haben Sie etwas in Zukunft geplant, vielleicht mit Georgien verbunden oder etwas? Ja, das denke ich schon. Ich hoffe, dass sich ein neues Projekt ergeben wird. Aber darüber möchte ich zurzeit noch nicht sprechen.
Ki, ideashi maqs, kidev erti proyektis sakartveloshi ganxortsieleba. Magram jersa taudobda am tema. Wir haben in Österreich benutzen wir ein Sprichwort, das da sagt, über ungelegte Eier soll man nicht reden. Austriashi gwaqs erti andaza. Ჯერ არ გაჩენილ კვერცხზე არ უნდა ისაუბრონ. კი ბატონო, კვერცხი რომ გასწევა, მე გავსი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო რეინხარდს სტუმრობისთვის და ასეთი სიყვარულისთვის ჩვენი ქვეყნის ადმი და იმისთვის რომ ისtildeოს რომ ჩვენი ქვეყანა ბევრს გააცნოს. დიდი მადლობა ვლადიმერ შენ, მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს რომ დღეს გამართება დახურული ჩვენება ფილმისა საქართველო, ხოლო ხვალ 19:45-ზე და 45-ზე ფილმი ალმისტვა იქნება წარმოდგენილი ჩვენს ეთერში. ჩვენი სტუმრები იყვნენ ავსტრიელი კინორეჟისორი რეინხარდ ფორშტინგერი და ბატონი ვლადიმერი, რომელიც გვეხმარებოდა თარგმნაში.